Țiteli ciochit mebrzoli Tbilisidan, David Predator Badurashvili. 24 წლის, 187 სანტიმეტრი. Კლუბი დავითიანი. Can shagar odnen shastkhave khatem shelasa dagolot saldidalomisa da shagatie palasa Sabrzolo gamochtilebas mogakhsenebt kriobashi aqs debiuti kickboxingshi sakartvelos chempioni gamashi 7 bzola 4 gamarjveba 3 martskhi misi mozina agdege shavi chokhit mebzoli tbilisidan 22 წლის სიმაღლე 177 სანტიმეტრი. საბრძოლო სტილი MMA. კლუბი მემეტე. საბრძოლო გამოცდილება. კრიობაში 1 ბრძოლა აქვს, 1 გამარჯვება. კიკბოქსინგში მრავალი ტურნირის გამარჯვებული, საქართველოს ჩემპიონი. MMA-ში 6 ბრძოლა, 5 გამარჯვება, 1 მარცხი. ლუკა გიორგაძე. საინტერესო სომალე დაიწყება დავით პრედატორი ბატონიშვილი გამაში ჩატარებული ბრძოლებიდან გიორგაძე გახლავთ მაგარი ბრძოლა გველის სამტურიანი ტურნირის გამარჯვებული და 76 კილოგრამის ჩემპიონი ასევე FNC-ში მოაწერა კონტაქტს ხელი ხორვატიაში როგორც მოგხსენებათ და რაც გამარჯვა ბოლო ორ ბრძოლა დაიწყო მარჩი ამასობაში. ხო, გამაში 7 ბრძოლა, 4 გამარჯვება, 3 მარცხია ბადურაშვილის სანგარიზე, ასევე კიკბოქსინგში აქვს მას გამოცდილება, საქართველოს ჩემპიონია. ლუკა გიორგაძის ბექგრაუნდიც ასე ვთქვათ, კიკბოქსინგი არის. კიკბოქსინგი დაიწყო, ხა უკვე MMA-ზეა. აი, კარგი მარჯვენა. აქტიურობს ბადურაშვილი. კიდე. აი, ლოუ კიკი. აკაც არანერი დაზურვა პირდაპირ წავიდა აფეთქებების სამუშაოები აქ მოხდა მუხლი ღვიძში როგორც ჩანს ლუკა გიორგაძე თქვენს ეკრანებზე ეს კი დავით ბადურაშვილი მთავარი კითხვა ახლა შეძლებს თუ არა ის ამ ბრძოლის გაგრძელებას გამეორებაზე შევხედავთ რა იყო. არა, ღვიძში იყო ეს, ქვევით არ იყო ეს დარტყმა. აგრძელებს კიდევაც ამ დროს. მეგონი ხელი დაიზიანაო იქ. შეიძლება ხელი, არ ვიცი. შეიძლება ის მუხლი რო იდახში მოხვდა, არ ვიცი. ბლოკისგან შეიძლება. ხედავთ კადრში. ჯერჯერობით ვერ ახერხებს ბრძოლის გაგრძელებას, მას შეიძლება სამი სასურველი.
თავისი ლამაზი ტექნიკით. იბადონო, საჩუხაროდ გადაშუმა. ვერ გააგრძელა. ენა ვერ გამარჯვებას გამოაცხადებ. შავი ჩოხით ლუკა გიორგაძე. ოშანარმა თუ ჯაში შვანა. დაუნები, ლამაზი გდებები მათ შორის. ლამაზი გდებები, დაძაბული ბრძოლები. აჰა. შეიცვალა ბრძოლებში ასე თქვა 1 მეტოქე ინდა შეიძლება.